მოგესალმებით, მეგობრებო. ჩვენ დღეს გვაქვს ტრენინგის დღე, პარასკევია. ტრადიციულად ყოველთვის პარასკევობით ვატარებ ტრენინგს. და კარგი იქნება, თუ კი ჩვენი ახალი პარტნიორები აი ამ სეთ ტრენინგზე შემოიყვანთ ხოლმე და დაპატიჟებთ, იმიტომ რომ სულ გვაქვს იმაზე საუბარი, როგორ შეიძლება გადავადგათ პირველი ნაბიჯები, რომ წარმატება მივიღოთ ამ კომპანიაში. Ну, წარმატება სიტყვა ზოგადია, მაგრამ ვის რა ჭირდება? კონკრეტულად აი აქ ახალ პარტნიორებს, ახალ ყავს ახალი პარტნიორები ბევრი და ვიცი რა ინტერესებთ ძალიან და თითოეული საკითხი, რასაც აქ გავივლით, ფაქტიურად ყველა გამოადგებათ. მით უმეტეს, როდესაც ახალია პარტნიორი, ხო? ჩვენ აქ რაზედაც ვისაუბრებთ. ორიოდე სიტყვით მინდა კომპანიის შესახებ თქვა და იმ აქციის შესახებ, რომელიც ახლა სულ რამდენიმე დღეში დამთავრდება. იმიტომ რომ ეს არ არის პრეზენტაციის დღე, ტრენინგის არის, მაგრამ მე ვთვლი რომ ჩვენს პარტნიორებს ყველაზე მეტად ჭირდებათ სიახლეების შესახებ რაღაც თქვათ, ხო? მე ბევრ სიახლეს არ ვიტყვი, მაგრამ გეტყვით ერთს, რომ კომპანია ემზადება ფაქტიურად ახლა მე-14 ეტაპის ბოლო ნაწილზე ვარ, ნუ მეორე ნაწილზე, მეორე ნახევარზე ემზადება მე-15 ეტაპისთვის. არა მარტო ის, რომ ახლა შეიძლება დისკოტიცულება იყოს და ასე შემდეგ, არა მარტო ეს არის საკმნიშვნელოვანი, აქ ყველაზე მეტად საყურადღებო არის ის, რომ რაც დრო გადის, მეგობრებო, კომპანიაც ეს პროექტი, ანატოლი იუნიცკის პროექტი, გადადის აბსოლუტურად სხვა ეტაპზე. ეს არის ძალიან სერიოზული განვითარების ეტაპი, როდესაც ხვალზეგ უკვე ძალიან ახლოს არის, ამიტომ ამბობ, რომ ეს იქნება ხვალზეგ. ჩვენ აღმოჩნდებით ისეთ სიტუაციაში, რომ თითოეული ჩვენთაგანი, ვინც ვართ პარტნიორები აქ, უნდა ვიყოთ ამისთვის მზად. რას ნიშნავს ეს? საერთოდ პლატფორმაზე რაც გვაქვს, ჯერ ამ პროგრამაში ხდება შესწავლა კონკრეტულად, მაგრამ პლატფორმის იქით, რასაც ჩვენ ჯერ ვერ ვხედავთ, თუმცა კომპანია ამისთვის ემზადება, რომ მოგვცეს პლატფორმაზე ისეთი სწავლება, ისეთი თემები, რომელიც სწორედ ხვალდაზეგ იქნება აქტუალური. მე ვფიქრობ, რომ იმისათვის, რომ ჩვენ ნელ-ნელა მოვემზადოთ აი ამ განვითარების ეტაპისთვის, ხო? მე ვფიქრობ, უკვე დროული არის. და მოდით დღეს არ დავიწყებ ახალ თემებზე საუბარს, ჩვენ გავყვეთ დღევანდელ დუბლიკაციის თემას, რომელიც კომპანიამ მოგცა და ფრანცისკ სოლარმა შეიმუშავა პროგრამა, რომელიც აბსოლუტურად ყველა ქვეყანისთვის მუშაობს. არა აქვს მნიშვნელობა რა მენტალიტეტი გვაქვს, რა ქვეყანაა, საქართველოა, ამერიკა თუ რა არის, ყველა ადამიანი, ყველა ინვესტორი დღეს სარგებლობს ამ პროგრამით, მუშაობს და აქვს შედეგები. ფაქტი სახეზეა, რომ შედეგები ძალიან დიდია, ბრუნვები ძალიან კარგია და რაც შეეხება იმ აქციებს, რომელიც ახლა ჩვენ 21-მდე გვაქვს და დღეს არის 18 რიცხვი, მეგობრებო, ნამდვილად არის გამოსაყენებელი, ძალიან სარგებლიანი წინადადებებია და ესეც უკავშირდება, ეს აქციები სწორედ უკავშირდება ეტაპის ცვლილებას, დისკონტის ცვლილებას და ამდენად მე ვფიქრობ, პირველ რიგში პარტნიორებმა უნდა გაიგონეს, მიიღონ თავისთვის და თუ მათ უკვე აქვთ, ასე ვთქვათ, კმაყოფილება იმისი, რომ მათ აქვთ რაღაც რაოდენობა აქციებისა, პაკეტებისა შეძენილი, შეუძლიათ რომ რეკომენდაცია გაუკეთონ მის ახლობლებს, მის ოჯახის წევრებს, თვითონ თავის თავს და სხვა თავის მეგობრებსაც, ხო? ასე რომ ასე, ესე იგი ფაქტიურად ჩვენ ცვლილებების წინაშე ვართ უკვე და ის სამუშაო ფორმატი, რომელსაც ჩვენ კომპანია გვაძლევს, რომ აი ამ მეთოდებით იმუშავეთ, მარტივი ნაბიჯები რომ წარმატებისკენ წავიდეთ, ხო? კიდევ ამბობ, წარმატება არის ზოგადი, მაგრამ მე აქ მინდა კონკრეტულად თქვა ახალი პარტნიორებისთვის, რომ ამ პლატფორმაზე, აი აქ ნიროპოლისის პლატფორმაზე, ყოველ პარასკევ დღეს ტარდება, მეგობრებო, ტრენინგი სწორედაც ახალი პარტნიორებისათვის. ადამიანები, რომლებიც ახლა შემოვიდნენ ჩვენს პროექტში, ახლა გაეცნენ ჩვენ პლატფორმას, ჯერ ვერიფიცირებულებიც არ არიან, ხო? ვერიფიკაციასაც გააკეთებენ, რა თქმა უნდა. პაკეტები შეიძლება, მაგრამ მათთვის არის ისეთი საკითხები მნიშვნელოვანი, როგორიც არის მაგალითად, როგორ შეიძლება ჩვენს პროექტში ძალიან მარტივად ახლობლებს, ადამიანებს, მეგობრებს გავაგებინოთ ჩვენი პროექტის შესახებ. საერთოდ ბიზნესში და ზოგადად გაყიდვების სისტემებში, აქაც არის ფაქტიურად საინვესტიციო პლატფორმა, სადაც ვაკეთებთ
სააქციო პაკეტების გაყიდვა, შეჯერობით ეს არის ჩვენი პროდუქტი და ეს პროდუქტი 2014 წლიდან ძალიან აქტიურად მუშაობს და იყიდება, ხო? შეჯერობით ეს არის, თუმცა ახალ პროდუქტებსაც მალე ალბათ ვიხილავთ და აი აქ ნებისმიერ შემთხვევაში რა პროდუქტიც არ უნდა გქონდეს, ბიზნეს სფეროს აქვს თავისი მიდგომა გაყიდვებთან დაკავშირებით. მე როგორც ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე ვიცი და ამ ბოლო ხანებში ძალიან სერიოზული ტრენინგები გავიარეთ, იქიდან დავადგინე, რომ ჩვენი 4 ნაბიჯიანი გაყიდვების სისტემა, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ, აი აქ თქვენ ხედავთ 4 ნაბიჯს, ხო? ამ 4 ნაბიჯით ჩვენ ვაკეთებთ ფაქტიურად მოლაპარაკებას, ინვესტიციების მოზიდვას და ასე ვთქვათ, საქმიანი შეხვედრების უკაცრავად საქმიანი შეხვედრების, საქმიანი მოლაპარაკებების ძალიან სარფიანად დასრულებას, ხო? ამიტომაც აი ამ 4 ნაბიჯის გავლა ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ მოვუყვებით ჩვენს ახალ პარტნიორებს, რომ ასეთი მეთოდი ჩვენთან არის მისაღები, თუმცა ყველა ადამიანს თავისი მეთოდი აქვს, თავისი მიდგომა აქვს. ასე ვთქვათ, აქვს რაღაცა ყველას თავისი, ხო, მიდგომა, რომელიც მას შეუძლია ისარგებლოს და ამითი რაღაცა ნაბიჯები გააკეთოს თვითონაც და თავის ახალ პარტნიორებს გააკეთებინოს, ხო? მოდით გავყვეთ ამ ნაბიჯებს, ძალიან საინტერესოა სხვათა შორის და პირველ რიგში რა მინდა გითხრათ. თითოეული თქვენთანგანი ხართ მოწვეული და დაბადებული ჩვენს პროექტში. მე მგონი ასე არის, ხო? ეს ადამიანები, ვინც მოიწვიეს, პირველი რაც მათ დაინახეს, ეს არის მეთოდი, რა მეთოდით იყვნენ დაბადებული, როგორ მოიწვიეს, რა უთხრეს, რა პრეზენტაცია აჩვენეს, როგორ აუხსნეს და ასე შემდეგ, ხო? პირველი, რასაც ადამიანი ეზიარება, ეხლა ჩვენი ახალი პარტნიორები რასაც ეზიარებენ, ეს იყო მათი ნაცნობის მიერ შემოთავაზებული წინადადება, ხო? როგორი სახით იქნა ეს წინადადება შეთავაზებული, რა რაოდენობის ინფორმაცია მიიღეს მათ, რომ გადაწყვეტილება მიიღეს, იყო ეს ძალიან ბევრი, თუ ძალიან ცოტა, თუ რამდენი იყო, ხო? აი ხომ არის საინტერესო, როდესაც შეკითხებით ადამიანს, რომ აი რანერად მოხვედი ამ კომპანიაში, ის თავის ისტორიას მოგიყვება და ეს ისტორია შეიძლება ვიღაცისთვის იყოს ნახევარდღეში მიღებული გადაწყვეტილება, ვიღაცისთვის შეიძლება იყოს ერთ კვირაში მიღებული გადაწყვეტილება, ან შეიძლება იყოს ნახევარი წლის და ორი წლის. ისე ყველა ადამიანს აქვს თავისი დრო, მაგრამ ყველაზე საინტერესო ის არის, რომ აი ხომ არის გასაკვირი, რომ აი ეს 4 ნაბიჯიანი სისტემა თითოეულ ადამიანს სწორედ ისე შეუძლია მოირგოს, როგორც მას, ასე ვთქვათ, როგორც მისთვის არის კომფორტული. აი მაგალითად, პირველი ნაბიჯი. რამდენიმე ვარიანტი გვაქვს პირველ ნაბიჯზე. გნებავთ, პირველი ნაბიჯი არის მოყოლილი ისტორია, რომ მე რომ მოვედი ამ პროექტში, რა მივიღე, რა მომეწონა, რა სარგებელი ვნახე და ასე შემდეგ, ხო? საკუთარ თავზე ადამიანი ესაუბრება თავის ახლობელს. ესეც არის დაპატიჟების მეთოდი. ერთი მეორე, ასე ვთქვათ, მეორე ვარიანტი არის, როდესაც პირდაპირ ეპატიჟები დაპატიჟე ადამიანის შეხვედრაზე. ეუბნები, რომ მაქვს შენთვის ახალი წინადადება, მაქვს შენთვის პროექტი, რომელიც მინდა გაგაცნო და ასე შემდეგ. ამ დაპატიჟების მეთოდიც ყველას აქვს თავისებური, ხო? გნებავთ ესეთი დაპატიჟება იყოს. გნებავთ იყოს, უბრალოდ შეგიძლია თუ თქვათ ადამიანს, რომ მე შენ ინფორმაციას მოგცემ, შეგიძლია ეს ინფორმაცია ნახო ვიდეო ფილმის სახით და შემდეგ მე და შენ ვისაუბროთ ახალი ტექნოლოგიების შესახებ, ხო? ესეც არის დაპატიჟება. ვის როგორ აწყობს, მოკლედ რომ ვთქვათ, როგორ დაპატიჟებთ ახლობას და აქ კიდევ აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, თუ ვინ არის ეს ადამიანი თქვენთვის. თუ რა ურთიერთობა გაქვთ, თუ რა კატეგორიის ადამიანია, თუ არის ბიზნესის სფეროს წარმომადგენელი, სხვანაირად უნდა უთხრათ, ხო? კიდევ ერთი დამატებითი, ასე ვთქვათ, დამატებითი შემოსავლის წყარო აჩვენოთ კიდევ, თუ ვთქვათ, არის დაკავებული რაღაც საქმიანობით. ვინც არ არის საქმიანობით დაკავებული და თავისუფალი ადამიანია, შეგიძლია შესთავაზოთ როგორც სამსახური გამომუშავებისთვის, ხო? და ასე შემდეგ. მარტო პირველ ნაბიჯზე შეიძლება ადამიანმა ილაპარაკოს ძალიან ბევრი. როგორ, რა მეთოდებით, ვისთან, როგორ, ანაირად უნდა გავაკეთოთ ეს დაპატიჟება. თუმცა ჩემი პირადი აზრია და მე ვფიქრობ, რომ პირველი ნაბიჯი მაინც არის
ახლოს გაცნობა ადამიანის, გაგება მისი მოტივაციის, პირდაპირ ინფორმაციას მე პირადად პირველ ნაბიჯზე ნამდვილად არ ვაძლევ. მე მინდა ადამიანში გამოვიწვიო ინტერესი, რომ მან თვითონ თხოვოს მასალა. მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაზე, ასე ვთქვათ, კარგი მიდგომა არის პირველი ნაბიჯისათვის. ადამიანი დავაინტერესო იმით, რითიც მე ვარ დაინტერესებული. აქ უკვე შემიძლია ჩემ თავზეც ვისაუბრო, ისიც შემიძლია უთხრა მე რა მომეწონა და ასე შემდეგ, მაგრამ არ მეპატიჟები. მე მასში ვიწვევ უბრალოდ ინტერესს. ინტერესი შემდეგ ამ ადამიანთან. შეგიძლია თქვენი შეთავაზებით, შეიძლება მან თვითონ მოგთხოვოთ. მეორე ნაბიჯი ითვლება, მეგობრებო, ინფორმაციის მიწოდება. ინფორმაცია, რომელიც მან უნდა მიიღოს. აქაც არის ძალიან დიდი არჩევანი. როგორი ინფორმაცია გვინდა მივცეთ ჩვენს ახლობელს? გვინდა მივცეთ ვიზუალური ინფორმაცია, თუ გვინდა მივცეთ ვიდეო მასალა, თუ გვინდა მივცეთ უბრალოდ წერილობით თეზისების სახით ინფორმაცია, ასეთიც არსებობს, ხო? გვინდა მივცეთ ინფორმაცია პირდაპირ ეთერში ჩართვით, ან პირდაპირ პრეზენტაციაზე დაპატიჟებით. იცით რამდენია? აი ხანდახან ვფიქრობ ხოლმე, რომ კომპანიას მაქსიმუმი აქვს გაკეთებული, რომ ადამიანებმა ამ ყველაფრით ისარგებლონ და მათ ნახონ აქ სარგებელი აი ამ პროგრამაში, აი ამ რეფერალურ პროგრამაში, რასაც პარტნიორებშიც კომპანია აკეთებს, ხო? კიდევ რა შეიძლება? შეგვიძლია მივცეთ ვებინარი არა მარტო ქართული, არამედ სხვა ენებზე შეგვიძლია ეს ვებინარები მივცეთ. შეგვიძლია მივცეთ ჩანაწერი, შეგვიძლია მივცეთ საშუალება პირდაპირ ეთერში შესვლის. ასევე შეგვიძლია ადამიანს მივცეთ საშუალება დაესწროს ასევე პირდაპირ ეთერში Zoom-ის პროგრამაში პირდაპირ მოუსმინოს ქართულ გუნდს, კითხვა-პასუხის რეჟიმში ჩაერთოს, თვითონ დასვა შეკითხვები. მოკეთ ყველა საზღვრები გახსნელია, მეგობრებო. ასევე შეგვიძლია მივცეთ ინფორმაციის სახით რეფერალური ბმული, რომელიც ყველა პარტნიორს თავის პლატფორმაზე აქვს, პარტნიორების ინსტრუმენტების პროგრამაში. ამოიღებთ ამ ლენდინგს, მისცემთ, ესეც არის ინფორმაციის მიწოდება. აი ეს ლენდინგი სრულყოფილ ინფორმაციას იძლევა თავისი ვიდეო მასალით, თავისი ჩანაწერებით, დოკუმენტებით, იურიდიული დოკუმენტებით და ასე შემდეგ. ესე იგი, არჩევანი საკმაოდ დიდი აქვთ ადამიანებს, პარტნიორებს, ინვესტორებს. რა მიმართულებას აირჩევენ? ესე იგი, უნდა გამოვიდეთ ჩვენ საიდან? ჩვენ უნდა გამოვიდეთ იქიდან, თუ ვის ვეპატიჟებით? ვინ არის ეს ადამიანი ჩვენთვის? რა სფეროს წარმომადგენელია? Ну, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ასეთი სახით შეფასებას მივცეთ, როგორი დონის ინფორმაცია იქნებოდა მისთვის შესაბამისობაში, რომ მას მოეწონოს. თუ ის არის ჩვენი ახლობელი, ჩვენ შეგვიძლია ეს გავთავოთ წინასწარ. ჩვენ შეგვიძლია წინასწარ გავთვალოთ და უთხრათ, რომ თქვენთვის ეს ინფორმაცია უფრო საინტერესო იქნება. არჩევანი გავაკეთოთ. ყველაფერი ერთად არავითარ შემთხვევაში არ გადავაგზავნოთ. ეს გასათვალისწინებელია. რამდენადაც ამდენ ინფორმაციას ხედავენ ზოგიერთი პარტნიორი, ყველაფერს ერთად იყენებს. იმიტომ რომ ახალ სტუმარია ყველა, ვისაც ჩვენ ვეპატიჟებით, ბევრი ინფორმაცია იმდენად ტვირთავს, რომ ვერაფერს ვერ გაიგებს. კი არიან ადამიანები, მოთხოვნილება აქვს ბევრი ინფორმაციის, მაგრამ ეს ძალიან იშვიათია, როცა ყველაფერი ერთად შეიძლება ნახოს ახალმა პარტნიორმა პირიქით. აქ არის იმდენი მასალა, რომ ეტაპობრივად ერთ დღეში, თუ ადამიანი არ მოვიდა და არ გააკეთა ინვესტიცია ერთ დღეში, ხო? შეუძლია, რომ ეტაპობრივად მიიღოს ეს ინფორმაცია, ეტაპობრივად. და ეს ეტაპები სწორედ იმას ნიშნავს, რომ ნელ-ნელა ემზადება ადამიანი ინვესტიციისათვის. აი ეს არის ეტაპები. ეს არის უკვე მეორე ნაბიჯი. ესე იგი, ფაქტიურად პირველ და მეორე ნაბიჯზე ჩვენ მზად ყავს უკვე ადამიანი, რომელიც შეიძლება უკვე მესამე ნაბიჯისთვის მოველაპარაკოთ და გადავიყვანოთ იმ რეჟიმში, რომ ჩვენ მასთან ერთად გავიაროთ ისეთი საკითხები, რომელიც უკავშირდება ინვესტიციებს, რეგისტრაციას, ტექნიკურ საკითხები, ინვესტიციები, რეგისტრაციები, არჩევანი გავაკეთებინოთ, რა ინვესტიციის გაკეთება უნდა
და ნუ მეოთხე ნაბიჯი ფაქტიურად ეს არის უკვე ყველა საკითხის გადაწყვეტა, იგივე ტექნიკური საკითხის, იგივე რეგისტრაციის და ასე შემდეგ. ესე იგი, რატომ არის ჩვენი 4 ნაბიჯი ესეთი გამარტივებული? რატომ არის ეს? იმიტომ, მეგობრებო, რომ კომპანიას პლატფორმაზე აქვს ძალიან სუყე მასალა. არა მარტო ჩვენს პლატფორმაზე აქვს, არამედ ეს მასალა აქვს YouTube-ის არხზე. ეს მასალა არის სოციალურ ქსელებში. ეს მასალა არის რეკლამაში, სადაც სოციალურ ქსელებში რეკლამა აქვს გაკეთებული კომპანიას და ამასაც ხედავენ, ხო, ჩვენი სტუმრები, ხო, იქაც აქვს. არსებობს კიდევ ჩანაწერები ვიდეო მასალების, რომელიც ჩვენ გვაქვს ასე შენახული და ვისაც რომელი ფილმი მოსოს, იმ ფილმს ვაგზავნით ხოლმე. არის ეს ფილმები სხვადასხვა ენაზე, არის ეს ფილმები ტექნიკური ნაწილის პრეზენტაცია, სადაც მხოლოდ ტექნოლოგიურ ნაწილზეა ლაპარაკი, არის ეს ფილმები ზოგადად სამოტივაციო მასალაზე და ამავე დროს არის კიდევ დივიდენდებზე, აქციებზე, პაკეტებზე, თვითონ სათაოფისზე, თვითონ ანატოლი იუნისკის ისტორიაზე. მოკლედ, აი როგორ გითხრათ, ძალიან დიდი არჩევანი გვაქვს. ამის გამოყენებაც რთული არ არის, იმიტომ რომ ისე არის საწყობილი სისტემა თვითონ პლატფორმაზე, რომ შეგიძლიათ ჩამოტვირთვა გააკეთოთ, წამებში შეგიძლიათ ინფორმაცია ამოიღოთ პლატფორმიდან და წამებში გადაუგზავნოთ ადამიანს. ამაზე არც დროი ხარჯება, არც ენერგია და ფაქტიურად არანაირ დროს არ ხარჯავს ადამიანი. ნებისმიერ საქმესთან ერთად პარალელურ რეჟიმში თქვენ შეგიძლიათ ადამიანები დაინტერესოთ, დაელაპარაკოთ ამ თემაზე, თუნდაც ტელეფონზე, მით უმეტეს ეხლა სულ ყველაფერი ფაქტურად ონლაინ რეჟიმშია გადასული მთელს მსოფლიოში და იმდენად დაახლოვდა, ასე ვთქვათ, საზღვრები სხვადასხვა ქვეყნების ჩვენთვის, იმდენად დავახლოვდით ამ, არ ვიცი ეხლა პანდემიას ვერ დავაბრალებ, მაგრამ ზოგადად ონლაინი იძლევა ამ საშუალებას, რომ ძალიან ახლო ურთიერთობაში ვიყოთ სხვადასხვა ქვეყნებთან და ადამიანებთან, რომლებიც ძალიან შორს ცხოვრობენ ჩვენგან. და ყოველგვარი ბარიერები მოხსნილია აბსოლუტურად და პირიქით, ონლაინ რეჟიმში ძალიან ბევრი სერიოზული გადაწყვეტილებები და შეხვედრები ტარდება. აი ამ კუთხით ძალიან კომფორტულ სიტუაციაში ვართ, მინდა გითხრათ. მოდით ახლა ვისაუბროთ ახალ პარტნიორებთან დაკავშირებით, არის ესეც, როგორ უნდა გაიაროთ ახალ პარტნიორთან ერთად საკითხები, რომელიც არის უმნიშვნელოვანესი. და რატომ გეტყვით ახლა? ახალი პარტნიორი ჯერ გარდა იმისა, რომ ინვესტიციას აკეთებს, მოსწონს ეს პროექტი, მოსწონს ეს ტექნოლოგიები, რაც ნახა ვიდეო მასალები და ასე შემდეგ, იმის იგი ბევრ რაღაცაში ვერ ერკვევა. თუმცა სპონსორმა თავიდანვე უნდა განსაზღვროს, რომ ეს ადამიანი ახალი ინვესტორი, რომელიც შემოვიდა კომპანიაში, ხო? როგორი მიზნებით არის ჩვენს კომპანიასთან დაკავშირებით? რა არის მისი ინტერესები? საით უნდა წავიყვანოთ ეს ადამიანი? რა ინტერესების სფერო უნდა ქონდეს ჩვენთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, ხო? თუ ინტერესებს შემოსავლები და ფინანსების კიდევ სხვა საკითხია, ჩვენ აი ამ რამდენიმე შეკითხვით ვარკვევთ ახალ პარტნიორთან ერთად ურთიერთობას და ამ ურთიერთობის შემდეგ ვდგავთ იმ ნაბიჯებს, რასაც ქვია პარტნიორული თანამშრომლობა და ასე შემდეგ. პირველი, რასაც ვარკვევთ, რა თქმა უნდა, მიზანი უნდა გავარკვიოთ ჩვენი ახალი პარტნიორის, რამდენად მას მიზნები ჩვენ კომპანიას უკავშირდება. რამდენი პროცენტით უკავშირდება, რომ ჩვენ ვიცოდეთ ამ ადამიანისთვის რამდენი დრო გამოვყოთ. მეორე, ის არის, მეგობრებო, რომ შეიძლება ეს ადამიანი ჩვენთან დაკავშირებით, პროექტთან დაკავშირებით, Skyward Community-თან დაკავშირებით, არაპირებს არანაირ ბიზნეს საქმიანობის წამოწყებას, უბრალოდ ინვესტორია და თავის განმარტებებს გადაიხდის ამ თლიანად შეიძლება პაკეტს, მაგრამ ჩვენ მაინც საუბრობთ იმ ადამიანებზე, რომლებიც მის გარემოცვაში არიან და ვაგებინებთ, რომ ეს არის ინფორმაცია ისეთი, რომ ყველამ უნდა იცოდეს დღეს. და ამ ყველაში თქვენი ახლობლების იგულისხმება. რატომ უნდა იცოდეს ყველამ? იმიტომ, რომ ეს არის ახალი ტექნოლოგიები, რომელიც დღეს ტრანსპორტის ინდუსტრიაში ყალიბდება როგორც ახალი სფერო. ფაქტურად უკვე დაიბადა ეს სფერო, უკვე მშენებლობის პროცესშია და იქნება ძალიან სასარგებლო ყველა ადამიანისათვის იცოდეს, ხვალზე ჩვენს ქვეყანაში და საერთოდ ზოგადად სოფლიოში სატრანსპორტო ინდუსტრიაში ეს სფერო დაიბადა. ეს ისეთი ექსკლუზიური ინფორმაცია, რომ ყველა ადამიანი არის მზად, რომ ეს ინფორმაცია მიიღოს ინტერესის დონეზე მაინც. ამიტომაც ჩვენ ვეუბნებით, რომ ამის შესახებ შენ რომ გააგებინო შენს ახლობლებს და ასე შემდეგ, ხო, გააკეთე ესეთი სია, ვისაც შეიძლება, რომ ვისაც ფიქრობ, რომ მისთვის ეს ინფორმაცია იქნება საინტერესო და რატომაც არა, ხო?
ეს თემა საერთოდ ზოგადად ყველას აინტერესებს, სატრანსპორტის თემა, მაგრამ თუ კი შენ ინვესტორი ხდები, იმ ადამიანსაც გააგებინე, იმიტომ რომ ეხლა არის ისეთი შანსი ყველასთვის, თითოეული ადამიანისთვის არის უდიდესი სარგებლიანი მომენტი, რომ ის დაინტერესდეს და აქციების პაკეტი შეიძინოს. ის ხომ თქვენი ახლობელია და თქვენ ხო გინდათ მისთვის სიკეთე, ისევე როგორც საკუთარი თავისთვის. ამ ადამიანებს ინტუიციური ჩნდება სურვილი სხვათა შორის. უარს არავინ არ ამბობს, რომ გააგებინონ თავის ახლობლებს, ოჯახის წევრებს, რომ ეს შანსი არსებობს. მეგობრებო, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენს კომპანიაში და ჩვენს დამოკიდებულებში არ არის ასეთი რაღაც, რომ ჩვენ უკარნახოთ კლიენტებს, რომელი პაკეტი შეიძინონ, რამდენი გააკეთონ ინვესტიცია ჩვენს კომპანიაში, რა თანხა ჩადონ, ასე ვთქვათ, ხო? ეს ცნობილი ტერმინია. ამაში ჩვენ არასოდეს არ ვერევით. სწორედ აქედან გამომდინარე, დაწყებული $250-დან დამთავრებული $150,000-ამდე აქვს ადამიანს საშუალება ინვესტირების. ჩვენ ნებისმიერ შეგვიძლია ვუთხრათ, რომ ეს არის ძალიან საინტერესო, სარგებლიანი პროექტი. ეხლა გაქვს მხოლოდ ამის საშუალება. აი ეხლა. აი ამ რეალობაში, სადაც რეალურად მშენებლობა მიდის დუბაიში და რეალურად ჩვენ ჯერ კიდევ ეს გასაყიდი აქციები ხელში გვიჭირავს. ესეთი რაღაცა ძალიან იშვიათია, მეგობრებო, როდესაც ამ ხელა წარმატება აქვს უკვე კომპანიას და ეს აქციები ჯერ კიდევ იმ ფასებშია, რომელშიც ძალიან დიდ სარგებელს მოიპოვებს ადამიანი, ხო, და ინვესტორი. ამიტომაც ვაგებინებთ ადამიანებს ჩვენ, გააჩნია როგორი შეხედულებით, როგორი მიდგომით გააკეთებთ ამას. ეს არ არის კომპანია, რომელშიც შეიძლება რაც შეიძლება ბევრი ხალხი მოიყვანო და ამით იმეს სარგებელი ვნახო. ეს ესეთი კომპანია არ არის. ადამიანებს უნდა კონდეთ ინტერესი, გააკეთონ ინვესტიცია, დაელოდონ რაღაც პერიოდი, რომ მათ მიიღონ ძალიან სერიოზული მოგება. არა კაპიკები, არამედ ძალიან სერიოზული მოგება და სარგებელი ამ აქციებიდან. ამიტომაც ეს მეორე ნაწილი, რომელსაც აწერია ნაცნობთა სია, მარტო იმას ანიშნავს, რომ ჩვენ აქცია უნდა გავაკეთოთ და ქვეყნიერება დავყვადიჯოთ. არა. აქ აუცილებლად პირველში აკეთებთ გადარჩევას. ვინ არის თქვენთვის უფრო ძვირფასი? ვის გავაგებინო პირველ რიგში? და მეორე ყველა დანარჩენი. რა თქმა უნდა, ასეთ ადამიანთან, ვინც მოგისმენთ, ვინც გამოყვებათ, ვინც ჩათვლის, რომ ეს ასე უნდა გააკეთოს, რაც თქვენ უთხარით, მასთან ერთად დაგეგმავთ აუცილებლად დროს. ეს დრო უკავშირდება ჩვენს ურთიერთობებს. კარგით. ამავე დროს ჩვენს ახალ პარტნიორს ჩვენ უნდა ვასწავლოთ, როგორ შეიძლება დავუპატიჟოთ შეხვედრაზე მისი ახლობლები. ან კიდევ მოვიწიოთ ერთხელ და მოვასმენოთ ჩვენი პრეზენტაცია. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ყველა ერთნაირი პირობებით არ ფორმდება, არ შემოდის კომპანიაში. იმიტომ რომ ვიღაცა შემოდის პრეზენტაციის მოსმენით, ვიღაცა შემოდის, ვთქვათ, ინფორმაციის დახვით, ან ვებინარის მოსმენით და ასე შემდეგ. ამიტომ პრეზენტაცია, რასაც ქვია, რომელიც უნდა მოისმინოს პარტნიორმა, ეს პრეზენტაცია ჩანაწერებიც არსებობს, მეგობრებო, ვებინარების სახით, არა მარტო ქართული, რუსულის და სხვადასხვა ენაზეც, მაგრამ თქვენ როგორც სპონსორმა უნდა დააფიქსიროთ, რა პრეზენტაციის უნარები გაქვთ, რომ თქვენმა ახალმა პარტნიორმა ეს იცოდეს, რომ მას ყოველთვის ჰქონდეს იმედი. თუ კი ის გადაწყვეტილებას მიიღებს, რომ ვინმეს თავის ახლობას გააგებინოს ამ პროექტის შესახებ, თქვენთან მოყვანით, მას ექნება იმედი, რომ თქვენ კომპეტენტური იქნებით მასთან შეხვედრაზე. თუ მაგალითად თქვენი სპონსორი ეჭვი გეპარებათ, რაღაცა კითხვის ნიშნები გაქვთ, რომ შეძლებს თუ ვერ შეძლებს მიიღოს თქვენი სტუმარი, თქვენ ყოველთვის გექნებათ ბარიერი, მოვიყვანო თუ არ მოვიყვანო აქ ადამიანი. ჯერ თვითონ როდესაც ახალი ხართ და ამის ცოდნა არ გაქვთ, თქვათ, ხო, ჯერ გამოცდილება, როგორ ესაუბროთ ამ თემაზე, სწორედ აქედან გამომდინარე ვსაუბრობთ, რომ ჩვენ გვაქვს მასალა, რომელიც შეგიძლიათ გაუგზავნოთ. მაგრამ ყველა ადამიანს სჭირდება მხარდაჭერა თავისი სპონსორისგან და ამდენად უფრო სპონსორისკენ არიან ხოლმე გადახრილები. ამიტომაც აჩვენეთ თქვენს ახალ პარტნიორს, როგორი პრეზენტაცია შეგიძლიათ. როგორ შეგიძლიათ მისახლობლებს ესაუბროთ. როგორ შეგიძლიათ შესთავაზოთ. და როგორ შეგიძლიათ ასევე მოლაპარაკება ისე აწარმოოთ, რომ მიიყვანოთ ბოლომდე და გადაწყვეტილება მიაღებინოთ. აი ამ კუთხით თუ დაგინახავთ თქვენ ეს ადამიანი, მიხვდება, რომ თქვენთან ერთად თანამშრომლობა არ არის რთული. შიში მოეხსნება, სირთულეს ვერ დაინახავს, პირიქით დაინახავს სიმარტივეს და სწორედ ამისკენ მივდივართ, რომ ჩვენ უნდა ვაჩვენოთ ჩვენს ახალ პარტნიორებს, როგორ შეიძლება აი ამ მარტივი ნაბიჯების გადადგმა, რაზედაც ახლა ჩვენ ვლაპარაკობთ, ხო?
ამას ქვია მეგობრებო, აქ რუსულად წერია საპრავაჟდენიერ, ეს არის ყურადღების მიქცევა შენს ახალ პარტნიორზე. ყველაზე მნიშვნელოვანი არის დასაწყისში, პირველი ერთი კვირა, სამი კვირა, ერთი თვე, სამი თვე, როდესაც ადამიანს ჭირდება თქვენი ყურადღება. თუმცა ძალიან მალე ეს ადამიანი შეიძლება თქვენზე უფრო აქტიური და თქვენზე უფრო სარფიანი მოლაპარაკებების წარმოებელი გახდეს. არავინ არ იცის ეს, ხო? მაგრამ ეს უნდა პირველში სპონსორისგან მიიღოს, ხო? თუ მაგალითად არიან ადამიანები, რომელსაც სპონსორი არ ყავთ, არის ასეთი, რეგისტრაციაში შემოდიან, კომპანიაში რეგისტრირდებიან, კონკრეტული სპონსორები არ ყავთ, მაგრამ ისინი მაინც იკვლევენ გზას. იმიტომ რომ კომპანიას აქვს სამსახური, რომელიც მეგობრებო ყველა თითოეულ ახალ პარტნიორს თვითონ უკავშირდება, უსვავს კითხვებს, როგორი მხარდაჭერა ჭირდება, რა ინფორმაცია ჭირდება, რამე ხომ არ გინდათ რომ მოგაწოდოთ და ასე შემდეგ. ურეკავენ ცენტრალური ოფისიდან და არკვევენ ამ ადამიანს ყველა საკითხებში, რაც კი მას აინტერესებს. Ну, რა თქმა უნდა, ეს დარეკვა არის რუსულ ენაზე, შეიძლება ინგლისურიც არის, მაგრამ ჩვენ არ სარგებლობთ. მაგრამ პრობლემა არ არის საქართველოში რუსული ენის, როგორც ვიცით და ამდენად აი ასეთი ზარები, თუ კი თქვენს პლატფორმაზე რეგისტრაციის დროს აღნიშნავთ იქ, რომ კომპანიის უფასო კონსულტაციები მიიღოთ და ყურადღება მოგაქციონ, ყოველთვის განხორციელდება თქვენთან ეს ზარი და თქვენ მიხვდებით, რამდენად ყურადღებით გექცევათ კომპანიას. საერთოდ რომ არ არსებობდეს სპონსორი ამ შემთხვევაში, ხო? მაინც გამოდის, რომ თქვენ სპონსორი ხართ. იმიტომ რომ კომპანიის სათავო ოფისი და როდესაც კი კავშირდებიან, მათ იციან, რომ თქვენ ეს ადამიანი ჭირდება და გეხმარებიან ყველანაირად. და მეშვიდე არის, მეგობრებო, ის, რომ ახალ პარტნიორს ყოველთვის აქვს შეკითხვები. ეს შეკითხვები შეიძლება იყოს არა მარტო, ვთქვათ, რაღაც ტექნოლოგიებთან დაკავშირებული, არამედ თავის საკუთარი განვითარებისთვის იყოს ეს შეკითხვები. ხედავს, რომ ძალიან მაღალტექნოლოგიური თემა არის, ახალი პროექტია, მშენებლობა დაწყებულია, თვალნათლივ ჩანს ყველაფერი. და ადამიანი ფიქრობს, რომ ასეთ კომპანიაში მოხვდი და რა შემიძლია მე მივიღო მაქსიმუმი. აი, რა შემიძლია, რომ მე მაქსიმუმი მივიღო, ხო? ამიტომ ყოველთვის ჭირდება მას გზამკვლევი, გვერდზემყოფი, ეს იქნება სპონსორი თუ ვინც არ უნდა იყოს, რომელთან ერთადაც გაივლიან ყველა იმ საკითხებს, რაც მას აინტერესებს. აი ასეთი საკითხი უკვე უნდა გადავიდეთ შემდეგ ნაწილზე. ხო? რა არის შემდეგი ნაწილი? ამ ადამიანთან ერთად, ახალ პარტნიორთან ერთად ძალიან საინტერესო იქნება თუ დაგეგმავთ მასთან ერთად, რა თქმა უნდა, მისი სურვილიდან გამომდინარე, მიზნებს, გრძელვადიან ხუთწლიან მიზნებს, ექვსთვიან მიზნებს, ერთთვიან მიზნებს და ერთკვირიანს. იცით? დასაწყისშივე ეტყობა ხომ ადამიანს ერთი კვირის განმავლობაში, როგორ კონტაქტობს შენთან ამ საკითხებთან დაკავშირებით. თუ ამ საკითხებთან დაკავშირებით დასვა რაიმე შეკითხვები, თუ მხოლოდ ინვესტიციებზე დასვა, გასაგებია უფრო ამ კუთხით არის მისი ინტერესი. თუ დასვა შეკითხვები, როგორ შეიძლება გამომიმუშაოთ, ახლა რა თქმა უნდა, მას უკვე რეფერალური პროგრამის დრო აქვს და უნდა შესთავაზოთ, ხო? თუ გეკითხებათ მაგალითად, რომ როგორ შეიძლება შევქმნა გუნდი, ან როგორ დავპატიჟო ადამიანები, ესე იგი თქვენ უფრო ამ კუთხით იხრებით და ეხმარებით სწორედ მაგ კუთხით. ასე რომ კონტაქტის გაღვივება, ასე ვთქვათ, ახალ პარტნიორთან, ეს აუცილებელი პირობა არის და ეს ყველაზე მეტად აი ამ გეგმებით შეგიძლიათ გააკეთოთ. მასთან ერთად გაწერთ აი ამ გეგმებს ჩვენ კომპანიასთან დაკავშირებით და როდესაც ჩამოხალთ ერთკვირიან მიზნებზე, ერთი კვირა რა უნდა აკეთოთ, ამ ერთ კვირაში ისეთი ყურადღება უნდა გამოიჩინოთ, რომ თქვენ დაადგენთ მის პოზიციას. ხანდახან არიან ხოლმე ადამიანები, როდესაც მოდიან ჩვენთან ინვესტორები და აქვთ პოზიცია ისეთი, რომ თებს გადადგავენ და გააკეთებენ ძალიან სერიოზულად ამ საქმეს, ხალხსაც დაპატიჟებენ, ინვესტიციებს მოიზიდავენ, თვითონ ინვესტიციებს გააკეთებენ და ასეთ ადამიანს ხანდახან უფრო ნაკლები აქვს ხოლმე ყურადღება, ვიდრე იმას, ვისაც ჯერ საათოთ მიზნები განსაზღვრული არ აქვს. რატომღაც ყურადღება უფრო იმისკენ მიდის, რომ როგორმე გაარკვიონ რა მიზანია ამ ადამიანს და იქ სადაც უკვე გარკვეულია, ეს ადამიანები ყველაზე მეტად რჩებიან ხოლმე, ასე ვთქვათ, უყურადღებოდ. აი ეს დაწურილებითი მიზნები რომ უნდა ისაუბროთ მასთან ერთად ერთი კვირის განმავლობაში, რა უნდა, რას უნდა რომ მიაღწიოს, აქ ძალიან ბევრი რამ ირკვევა ხოლმე და ეს უყურადღებოდ არ უნდა დატოვოთ, ხო? შემდეგი არის, მეგობრებო, ყველაზე საინტერესო ის არის, რომ ჩვენ კომპანიაში თქვენ შეგიძლიათ შექმნათ თქვენი საოცნებო გუნდი. მე ძალიან მიყვარს ხოლმე ამ თემაზე საუბარი, იმიტომ რომ გუნდის შექმნა თითქოს ყველგან შეიძლება,
სხვადასხვა კომპანიებში შეიძლება წავიდეს ადამიანი მუშაობს და გუნდით შექმნას, მეგობარიც გაიჩინოს, ბიზნეს პარტნიორი გაიჩინოს და ასე შემდეგ, მაგრამ რატომ არის ჩვენთან უფრო მყარი, მე ვფიქრობ, ეს ურთიერთობები? იმიტომ რომ თვითონ პროექტია ასეთი. თვითონ პროექტი, ეს არ არის გაყიდვების პლატფორმა, სადაც მხოლოდ ვიყიდოთ და გავყიდოთ არის ჩვენი მიზანი, ეს ნამდვილად არ არის, მეგობრებო, იმიტომ რომ თვითონ კომპანიას აქვს ძალიან გრძელვადიანი მიზნები, სერიოზული მიზნები და როდესაც გლობალური მიზანია დაგეგმილი და ეს არის საერთო მიზანი, არა მარტო ჩვენი გუნდისთვის, არა მარტო იმათვის, ვინც ჩვენი გუნდის წევრები გახდებიან, არამედ ზოგად საკაცობრიო დიდი მიზანია, რომ გადაიყვანონ სატრანსპორტო სისტემები მეორე დონეზე ეკოლოგიური ტრანსპორტის მოხმარების სიტუაციაში. ეს არის იმდენად გლობალური და დიდი მიზანი, მეგობრებო, ეს უნდა აღელვებდეს აბსოლუტურად ყველა ადამიანს. მნიშვნელობა არ აქვს ამ პლატფორმაზე მუშაობს, მნიშვნელობა არ აქვს ინვესტორია თუ ვინ არის, მდიდარია თუ ღარიბი, ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. უბრალოდ თვითონ პროექტი არის ძალიან გლობალური ღრმა თემის და როდესაც ესეთი დიდი გლობალური მიზანი არსებობს, ასეთი მიზნების, გლობალური მიზნების გარშემო ძალიან დიდი საზოგადოება ერთიანდება. აი ეს საზოგადოება, რომელიც აქ ერთიანდება, ნამდვილად განსხვავდება აზროვნებით, ნიჭით, ცოდნით, გამოცდილებით და ასე შემდეგ, ყველაფრით განსხვავდება ეს საზოგადოება ყველა დანარჩენი სხვაგან მომუშავე ადამიანებისაგან, იმიტომ რომ მათ, აი ჩვენ კონკრეტულად ახლა ევროპის ლაბარგო, ჩვენ გვაქვს ერთი საერთო მიზანი. რამდენადაც გადაჭარბებულად აღნაჟღერდეს, ეს საერთო მიზანი, მეგობრებო, არის პლანეტის გადარჩენა. და როდესაც არის აი ესეთი თემა, აი დააკვირდეთ, უგნებავთ, ჩაიხედეთ თქვენს გულში და მიხვდებით. როდესაც ესეთი გლობალური თემა, რომელიც ეხება შენს ქვეყანას, შენს მიწას, შენს ჰაერს, შენს შვილებს, მათ მომავალს, ხო? პლანეტას, დედამიწას და ზოგად საკაცობრიო საკითხია, ხო? აი ასეთი საკითხების გარშემო, ასეთი იდეების გარშემო, ხო? და ასეთი მიზნების გარშემო ძალიან დიდი რაოდენობის საზოგადოება ერთიანდება. და თუ ჩვენ დღეს ჩავიკეტებით ჩვენს ნაჭუჭში, არავის არ გავაგებინებთ ჩვენს გარშემო, არც მეზობელს, არც ახლობელს, არც ოჯახის ერთ, არავის არ გავაგებინებთ, რომ ჩვენ ესეთი გლობალური პროექტი შეგვიძლია, რომ ავიყვანოთ ისეთ სიმაღლეზე, რომ ნამდვილად მოხდეს ეს გადარჩენა პლანეტაზე და ნამდვილად იდგეს ეს საკითხები უკვე უახლოეს მომავალში, ხო? მაშინ გამოდის რა, რომ შენ კი ხარ რაღაც პროექტის მონაწილე, მაგრამ შენს იქეთ ამას არ ავრცელებ, იმიტომ რომ რატომ? არ გაღელვებთ ეს თემები და ეს საკითხები, რა თქმა უნდა გაღელვებდეთ. აი ამდენად დააკვირდით, პატარა მიზნების გარშემო თვითონ რამდენიმე ადამიანი ერთიანდება, მაგრამ მიზანი რაც უფრო დიდია, რაც უფრო გლობალურია, რაც უფრო მასშტაბურია და რაც უფრო დიდ, ასე ვთქვათ, მასშტაბზე გათვლილია, ძალიან ბევრ ადამიანზე გათვლილია პროექტი, ხო? ამ შემთხვევაში უფრო მეტი ადამიანი ერთიანდება აი ამ იდეების გარშემო. და მე ვფიქრობ და მე პირადად ძალიან ვამაყობ, რომ ასეთი იდეის გარშემო ვარ გაერთიანებული უკვე 4 წელია და მე სიამოვნებას და ბედნიერებას მანიჭებს ამ პროექტში მუშაობა. იმიტომ რომ ვაკეთებ ძალიან საკეთილშობილო სამემკვიდრეო საქმეს და მე ეს მეამაყება. აი ასეთი განწყობა უნდა შეუქმნათ თქვენს ახლობლებს და თქვენს მეგობრებს, რატომ უნდა იყვნენ ამ პროექტში, რატომ უნდა იფიქრონ გლობალურად და მასშტაბურად, რატომ უნდა უთხან აბსოლუტურად ყველას, ვინც მათ გარშემო არის, ამის შესახებ, რომ ეს დაიბადა ეს ინდუსტრიაში, ახალი სფერო დაიბადა, რომ ეს შენდება, რომ ეს ხვალი იქნება და რომ ეს არის ძალიან სარგებლიანი, რომ ეს არის ძალიან მომგებიანი, რომ ეს არის ძალიან ეკონომიური, ეკოლოგიური და ყველასთვის ძალიან სასარგებლო. რომ ადამიანს მადლობა მაინც ათქმევინოთ, რომ თქვენ ამ პროექტში მონაწილეობთ, ასეთ შრომაში ხართ. და ვიღაცა მეს არც იცის, რატომ არ უნდა იცოდეს, ხო? ამიტომ მე რჩევას მოგცემდით, რომ ძალიან ბევრ ადამიანს გააგებინოთ ამ პროექტის შესახებ. და რა მარტო გააგებინოთ. იმისათვის, რომ ჩვენ აქტიურად ვიყოთ ჩართული ამ პროცესებში, მეგობრებო, ამისათვის საჭიროა, რომ ჩვენ დრო გამოყოთ აუცილებლად. ამიტომ პირველი, რასაც ვაკეთებ, ძალიან საინტერესოა ეს ცხრილი, Google-ის ცხრილი, რომელშიც არის გამოსახული თქვენი ყოველდღიური გეგმები და ერთკვირიანი გეგმა შეგიძლია თამაში გაწეროთ და ჩაწეროთ აი ამ გრაფებში. რატომ გვინდა რომ ეს გააკეთოთ ხოლმე და ახალი პარტნიორებისთვის მითუმეტეს წარმოშოვანია? ყველა ადამიანი თავისი ცხოვრებით ცხოვრობს და მოდის ამ პროექტში. ყველას თავისი მიზნები აქვს, თავისი გეგმები აქვს და ასე შემდეგ.
თქვენ წარმოიდგინეთ, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ძალიან დაკავებული ხართ, ან არა ხართ ძალიან დაკავებული, ამას მნიშვნელობა არ აქვს. თქვენ ამ ცხრილში თუ შეიტანთ ყველა თქვენ საათობრივ დაკავებულობის მომენტებს, აღმოაჩენთ, რომ გრჩებათ ძალიან ბევრი თავისუფალი უჯრა. ეს ნიშნავს, რომ თქვენ გრჩებათ თავისუფალი საათები. აი ეს თავისუფალი საათები, მეგობრებო, სწორედაც გამოიყენეთ აი ამ სიახლეში ამ უნიკალური პროექტის შესახებ საუბრისთვის, ამის ინფორმაციის გადატანისთვის და ასე შემდეგ. იმიტომ რომ როდესაც დაკავებული ადამიანები მოდიან და სწორედაც ჩვენთან საქმიანებენ ადამიანები მოდიან დაკავებულები, ზოგს ერთი წუთი დროც არ აქვს, ვთქვათ, ან ტრენინგებს დაესწრონ ასე შემდეგ, მაგრამ აი სწორედ ეს გრაფიკი, აი ეს სქემა თქვენ საშუალებას მოგცემ დაინახოთ საკუთარი თავისუფალი დრო. აი აქ თეთრი უჯრები რომ დახჩებათ შეუსებელი, ეს სულ თქვენი დრო არის, სულ თავისუფალი, რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ კონკრეტულად სწორედ ამ ადამიანებთან ურთიერთობებისთვის. და მე ვეღარ ამბობ იმას, რომ მე აბა სად მაქვს დრო, იმიტომ რომ მე თვითონ ძალიან დაკავებული მოვედი და მე ამისი დრო არ მაქვს. დრო ადამიანს აქვს ყოველთვის, მაშინაც კი რაც უფრო მეტად დატვირთულია, მით უფრო მეტი აქვს დრო. აი ეს დატვირთულობის გრაფიკია, მეგობრებო, და ვფიქრობ, რომ უნდა გააკეთოს ყველამ ეს გრაფიკი და ნახოს რა დატვირთვით ცხოვრობს საერთოდ. არა მარტო მუშაობს, არამედ ცხოვრობს. არის თუ არა დატვირთული მისი ყოველი წუთი ცხოვრებაში, არის თუ არა დატვირთული ყოველი დღე, არის თუ არა ესეთი აქტიურად დატვირთული ყოველი კვირა თუნდაც. და თუ კი აქ ადამიანებს დარჩებათ აი ეს თავისუფალი გრაფები, თავისუფალი უჯრები, ეს იმას ნიშნავს, ბევრი თუ დარჩებათ, რომ ამ კვირაში ამდენი საათი გაქვს თავისუფალი დრო, იმ კვირაში უფრო მეტი გაქვს, კიდე გავა კვირა და კიდე უფრო მეტი თავისუფალი დრო გექნება და თქვენ დაინახავთ, რომ ეს უჯრები, როდესაც ადამიანი ქმედებაში არ არის, ნელ-ნელა თავისუფლდება. იმიტომ რომ როდესაც პასიურ ეტაპზე გადადიხარ შენი ცხოვრების, სხვისგანაც მოთხოვნადი აღარ ხარ. აღარა ხარ სხვისგან მოთხოვნადი. და აი ამას აღმოაჩენთ და ეს გრაფიკი, აი მართლა მინდა პირდაპირ მოგიწოდოთ, რომ აი ეს გრაფიკი გააკეთოთ. რამდენად ხართ საინტერესო ადამიანი, რამდენად ხართ მოთხოვნადი. აი ამას დაინახავთ აქ. რაც უფრო მეტი იქნება ცარიელი უჯრები, მით უფრო ნაკლები იქნება თქვენზე მოთხოვნა. აი ამას დაინახავთ აი ამ გრაფიკში თქვენ და დამნიშნულია, რომ ეს გააკეთოთ. Ну, ოსტოში მე მიმაჩნია, რომ არის მნიშვნელოვანი. და ყველაფერი ჩვენ რასაც ვაკეთებთ საქმესთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ყველაფერს ჩავიწერთ ჩვენს ყოველდღიურ ბლოკნოტებში. ამ ბლოკნოტის არსებობა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საქმიან ადამიანებს ეს ყოველთვის შევსებული უნდა ქონდე და გაწერილი გრაფიკი, თითოეული სიტყვა რაც გახსენდებათ უნდა ჩაიწეროთ, რომ არ დაგავიწყლეთ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი აქ გამოგადგებათ, ხო? ასე, მეგობრებო, და კიდევ საინტერესო აქ ის არის, რომ თუ კი აი მქმედებებს რაზედაც ახლა ჩვენ ვლაპარაკობთ, ამას ჩვენ გავაკეთებთ სისტემატიურად. სისტემატიურად გავაკეთებთ, მაგალითად დროს დავგეგმოთ სისტემატიურად. პირად შეხვედრებს ჩავატარებთ სისტემატიურად. გაფორმებები გვექნება სისტემატიური. ვებინარები ჩატარება გვექნება და პრეზენტაციები და ტრენინგები სისტემატიური, ხო? როდესაც იზრდება თქვენ ექსელი და ეს არის სულ სისტემატიური, ემატება და ემატება ადამიანთა რაოდენობა, ხო? ქსელსაც და თვითონ ვებინარებსაც, ხო? იმუშავეთ ადამიანებთან რეგულარულად და სისტემატიურად. ასწავლეთ მას, როგორ უნდა იმუშაოს პარტნიორული სტრუქტურები და ასე შემდეგ. თუ კი ამას ყველაფერს აი ესეთი სახე აქვს, მეგობრებო, სურათის რაღაც ისეთი იუმორისტული სურათია, მაგრამ სინამდვილეში ასეა ცხოვრებაში. თუ ჩვენ ამას სისტემატიურად გავაკეთებთ, შემდეგ გვექნება სისტემატიური შემოსავლები ჩვენი ჩართულობის გარეშე. თუმცა ეს ისეთი ლამაზი პროექტია და ისეთი საინტერესო პროექტი, ნამდვილად არ მოვდივართ აქ იმისათვის, რომ ერთხელ ვიმუშაოთ და მერე წავიდეთ და წამოვწეროთ. წამოწოლის დრო ამ კომპანიას ნამდვილად არ აქვს, იმიტომ რომ სულ ახალ-ახალი განვითარების თემები შემოდის, მეგობრებო. და ყველა პარტნიორს ეს შეიძლება ძალიან უანგაროთ, ყველას აბსოლუტურად, და შეგიძლიათ რომ ეს გამოიყენოთ. მარტო ამ კომპანიაში მოსვლა და ინვესტიცია ვერ თუნდაც, იმიტომ რომ თითოეული პიროვნება გათანაბრებულია თუნდაც იმ მაღალკვალიფიციურ ექსპერტებთან, ტოპ ექსპერტებთან და ასე შემდეგ, გათანაბრებულია და ყოველას ერთნაირად შეუძლია ისარგებლოს განვითარების პროგრამებით. ამ პროექტს და ამ პლატფორმას განვითარების პროგრამები ძალიან ძლიერი აქვს. რომ აღარ ვილაპარაკოთ იმაზე, რომ ყავს პროფესიონალური გუნდი ყველა ქვეყანაში ლიდერთა საბჭოები,
რომლებიც კონკრეტულად აი ამ განვითარებაზე ამუშავებენ ამ ადამიანებს, პრაქტიკაში ამუშავებენ. არა ის, რომ მხოლოდ თეორიულად რაღაც მოიცნენ, არამედ პრაქტიკაში ამუშავებენ და შემდეგ ისინი დაბრუნდნენ, თქვა წავიდნენ თავის საყვარელ სამსახურებში, თავის საყვარელ საქმეში, არ ვიცი, ვისაც აქ რა თქმა უნდა, და ისინი მიხვდებიან თუ რა წაიღეს ჩვენგან. აი რა წაიღეს ჩვენი კომპანიიდან და ჩვენი პარტნიორებისაგან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა სხვათაშორის. შემდეგ, ჩვენ ზოგადად არ ვლაპარაკობთ ხოლმე, ხშირად არ ვსაუბრობ მე პირადად, როგორ უნდა ვილაპარაკოთ, როგორ უნდა დავსვათ შეკითხვები. შემდეგ იქიდან რა უნდა მოვიდეს უკავშირი, შემდეგ ჩვენ რა პასუხინა გააცეთ და ასე შემდეგ, ხო? თავარი აქ ეს არ არის, მეგობრებო. თავარი ამ პლატფორმაზე და აი ამ კონკრეტულად ამ ვებინარზე თავარი ის არის, რომ ადამიანებმა იცოდნენ, რომ არსებობს სისტემა, არსებობს მექანიზმი, არსებობს თუნდაც აი ეს ყოველ პარასკევს აი ეს ტრენინგები, რომელიც თქვენ მოგეხმარებათ ახალი ნაბიჯების გაკეთებაში. აი ეს ეტაპობრივად მოგეხმარებათ. ხანდახან ახალ პარტნიორთან სულ ერთ თემას გავდივართ ხოლმე რაღაც დასაწყის, ხანდახან პირიქით გავდივართ მთლიან თემას და ვასწავლით, როგორ უნდა უსმინო კლიენტს, როგორ უნდა ელაპარაკო კლიენტს და ასე შემდეგ. ჩვენ პარალელურ რეჟიმში ეხლა გავდივართ სწორედ ბუსტერებს, ეს არის სატრენინგო მასალა, რომელიც პროფესიონალურ ჩვევებს აყალიბებს ადამიანში, პროფესიონალურ ჩვევებს აყალიბებს. და ვისაც უნდა რომ ბიზნეს კუთხით ჩამოუყალიბდეს ეს ჩვევები, რა თქმა უნდა ბიზნეს კუთხით მუშაობს, ვისაც უნდა რომ ეს არ ქონდეს სამსახურეობრივად და ქონდეს სახლისთვის, ეს სახშიც ძალიან მუშაობს. ვისაც ჭირდება ვთქვათ ბიზნეს პარტნიორული ურთიერთობები, აქაც ძალიან მუშაობს. და უბრალოდ თუ ხართ დიასახლისი და გინდათ რომ რაღაცა აკეთო, ვთქვათ ადამიანმა ქონდეს რაღაცა ფუნქცია, ამასაც აკეთებს ეს პროგრამები, მეგობრებო, და ამდენად ძალიან დიდრები ვართ აი ამ კუთხით, ძალიან დიდრები. და ყველა ტრენინგზე მე ამას ვაცხადებ, ყველა ტრენინგზე მოდით, ჩაიხედეთ სტრუქტურაში, გაიგეთ, გაარკვიეთ ეს რა არის, რა სამუშაოა და თქვენ მიხვდებით, რომ არის ძალიან საინტერესო, ძალიან სარგებლიანი, სანამ ჩვენ დივიდენდებს ავიღებთ და ეს რაღაცა პერიოდი დაგჭირდება, მანამდე ჩვენ შეგვიძლია სერიოზული განვითარება მივიღოთ. კიდეც მოგვანიჭონ რაღაცა წინადადებები მოგცე და მოგვანიჭონ სტატუსებიც. მოკლედ განვითარებისთვის ძალიან დიდი პერსპექტივები აქვს კომპანიას, მინდა გითხრათ აქვე, ხო? ასე რომ ასე დეტალებში ჩვენ არ შევდივართ, რომ ველაპარაკოთ ადამიანებს ყველა კონკრეტულ საკითხზე. თუ ეს საკითხები, რომელიც შეიძლება ელემენტარულად მე ელემენტარულად თვლი და შეიძლება ამიტომ დაწვრილებით არ ვლაპარაკობ ხოლმე ამ თემებზე, მაგრამ თვითოულ ახალ პარტნიორს გაქვთ უფლებები, გარდა იმისა, რომ კომპანია თქვენთან ჩართულია და სიახლეებს გაცნობთ და ასე შემდეგ, თვითოულ პარტნიორთან, ლიდერთა საბჭოსთან თქვენ გაქვთ უფლება შეხვიდეთ კომუნიკაციაში და მიიღოთ ის ინფორმაცია და ის ცოდნა, რომელიც თქვენ გჭირდებათ. ეხლა გასაგებია, რომ ჩვენ კონკრეტულად ადგილზე არა ვართ, თქვათ ოფისებში არ ვზივართ, მაგრამ სამაგეროდ მუდმივად ვართ ონლაინ რეჟიმში. ჩვენი ოფისი არ იკეთება დღე და ღამე მუშაობს, მეგობრებო, იმიტომ რომ ონლაინ რეჟიმში ვართ. და როცა ფიზიკურ ოფისში დავდიოდი და მუშაობდით, იქ განსაზღვრული საათები ვიყავით ხოლოდ. დანარჩენი არ ვიყავით ბიზნესში. ეხლა ვარ პირიქით, ეხლა პირიქით უფრო სულ ბიზნესში ვარ, სულ ონლაინში ვარ. დღის განმავლობაში არ ვიცი რამდენი შეკითხვა შემოდის, რამდენი ამ სისტემასთან დაკავშირებით რამდენი ქმედება შემოდის. ჩვენ სულ ვართ ამის მზად, რომ ვიმუშაოთ, დაგეხმაროთ და კითხვებზე პასუხით მიიღოთ ჩვენგან. ამისთვის ჩვენ სულ მზათა ვართ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თუ კი ადამიანს უნდა გადაწყვეტილების მიღება, რომ აქტიურად იყოს, მონაწილეობდეს, აქტიურად მონაწილეობდეს ამ ასე ვთქვათ, ჩვენს მუშაობაში, პარტნიორულ პროგრამაში მონაწილეობდეს აქტიურად, აი ამ შემთხვევაში ნამდვილად ღია არის ჩვენი კარები თქვენთვის, მეგობრებო. ისაც ჩვენ ვიცი, თქვენ გასწავლეთ, გადმოგცემთ და შემდეგ უჩვენოთაც დამოუკიდებლად გააგრძელებთ, არა მარტო აქ თბილისში თუ ბათუმში თუ ახალციხეში თუ სადაც, არა მარტო საქართველოში, არამედ საზღვრებს გარეთაც. ჩვენ საზღვრების იქეთ გარეთ ყავს პარტნიორები, რომლებთანაც ფიზიკური შეხება არ ქონია, მაგრამ ონლაინით ისწავლეს ყველაფერი, ონლაინით განავითარეს თავიანთი საქმიანობა და დღეს ძალიან წარმატებულები არიან, სხვათაშორის ძალიან გვიხარია ჩვენ ეს ამბავი. ასე რომ ასე, მეგობრებო, ფაქტიურად ეხლა ჩვენ შეგვიძლია კიდევ დაწვრილებით სხვა თემებზე ვილაპარაკოთ, მაგრამ მე ვფიქრობ შემდეგ და შემდეგ უკვე ძალიან კონკრეტულ თემებზე გვექნება საუბარი.
იმ თემებზე, რაც წამოვა ჩვენი ახალი პარტნიორებისგან, რა მოთხოვნაც ექნებათ. შემდეგ პარასკევს ჩვენ რომ შევხვდებით, ხო, პირდაპირ იქნება გათვალისწინებული ჩვენი პარტნიორის მოთხოვნები. ახალი პარტნიორები რა საკითხებშიც უნდა თუ გაერკვინენ, აი ეს საკითხები ყველაფერი ჩამოაწერინეთ სპონსორებმა, შემდეგ გადმომეცით და ყველა საკითხთან დაკავშირებით ჩვენ გვექნება საკონსულტაციო შეხვედრები, ვებინარები, ტრენინგები და ასე ვთქვათ, ყველა ძალიან კმაყოფილი დარჩება მეგობრებო და აი ასეთი სახით მინდა დღეს დავასრულოთ დღევანდელი ტრენინგი. მადლობა მოგიხადოთ ყურადღებისათვის და დაგემშვიდობოთ მომავალ შეხვედრამდე. დიდი მადლობა.